მოგე სალამით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Clash Royale, მეგობრებო, როგორც ხედავთ, ამომივიდა აი ეს Wizard Crown Chest-ში. ძალიან შეიძლება თამოდის დამერწმუნებით Legendary Crown Chest-ში, ასე რომ რა ვიცი, ეს დაუსკრინე და აი ახლა უკვე უყუროთ ვიდეოს, მეგობრებო. აი როგორც ხედავთ, უკვე ჩანს, რომ აი ეს Wizard-ი ამომივიდა Crown Chest-ში, სამწუხაროდ შემდეგ გადავიღე, ვერ მოახერხე ამ ჩესტის გახსნის დროს გადამიღო თუ რა მომივიდოდა, მაგრამ ამ შვენიერია მაინც თავარია ამომივიდა. ეხლა განახებთ აი როგორც ხედავთ აი ეს ჩვენიც აი ეს ვიზარდი, მეგობრებო, ძალიან გამიხარდა რომ დავინახე, იმიტომ რომ აი ძალიან მაგარი ლეგენდარი იმედია გამოვიყენებ შედევრებში, ჩავსვავ რა თქმა უნდა, ვისტები დავამღავ ამ აი ეს ვიზარდიდან და ეხლა მეგობრებო უნდა გავაკეთოთ საკაიბო შედევა, მეგობრებო, ლაივ ეტაკი და უნდა შევუტიო, მეგობრებო, 7 ლეგენდარით. დამერწმუნებით რაღაც საკაიბო გამოვა. რა თქმა უნდა, რომ მოიგოთ არის ძალიან დაბალი პროცენტის რაოდენობა, რომ ჩვენ მოიგოთ ეს ეტაკი, მაგრამ ვიხალისებთ, ვიგაიფებთ, ვიყოლება 7 ლეგენდარი დექში და რა ვიცი, მედია იხალისებთ თქვენს, ასე მეგობრებო. აი ნენილა სვავ, მეგობრებო, ამ ლეგენდარებს ეს სპარკის ჩავსვათ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, მეორე ლეველზე ყავს იგი, ეს აის ტოის ბოდიშიტ ელექტრო ვიზარდი და ლოგი დაგჭა. აგე, ესეც ჩვენი 7 ლეგენდარი, მეგობრებო, ესენი ყავს და დაგვჭა სულ რაღაც 3 ლეგენდარი გასახსნელი და იმედია მოგცათ გავხსნით, მეგობრებო. მეგობრებო, ბოდიში თამისთვის, იმიტომ რომ მიშოული ვარ და სულ მეგობრებო სამომ, იმიტომ რომ მიეჩვია ენა, მიეჩვია. ხო, ხა გავაკეთებ ლაივ ეტაკი, მეგობრებო. კიდევ მეგობრებო თქვი, სხვათა შორის, აი როგორც ხედავთ, ყავს თავიდან აი ეს ვიზარდის ბარკი, ზაპი და ელექტროვიზარდი, ორი ვიზარდები ყავს. აქ დავსვათ სპარკი. აი რაღაც გვიყურებს თან. იმან დასვავ ვიჩი, გამოუშვა, მე რამდენი ლეველზე ყავს? აი ამაის და აქ დავსვათ ჩვენი აი ეს ვიზარდი. ნახოთ რა სიზავს და რა შეუძლია მას. ვითომ მოქმედა აქ სპარკმა, ვითომ რაღაც გააკეთა, მაგრამ აჰა და აქ დავსვით ელექტროვიზარდი, რომელიც ნევასება და უნდა გადავიყვანო მეორე ლევაზე. მაქვს 80000 მეტი გოლდი, აქ დავსვით ბრაუიერდი და ნახეთ ეხა, ნახეთ უბრალოდ რა მოსდის საღო ჩემი. დავიღეთ, მეგობრებო, ცალი თავერი ავიღეთ, ნახეთ რა ხდება უბრალოდ და მოახეთ და დაკარა კიდე სპარკმა, რომელსაც არ ვიყენებდა, ახლა კი დაგვეხა, ნამდვილად დაგვეხა, ლოგი გაუწევს, მეგობრებო, ნახო, აბა რა სიზავს და დაგვის აქ ჰოგრაიდერი, ვიზარდიც აქვეა და აქ დავსვათ ჩვენი მაინერი, ამას უზავს, არა ავიღოთ თავერი, აუ რა თქმა უნდა, ვღადაობთ ამ შეტევას, ვერ მოვიგებთ, რა საყვირველია, რა თქმა უნდა და ეს მაინერი მოქმედებს, მოკლა ჩვენი ჰოგრაიდერი და მიდის კინგ ტავერსკენ. აქ დავსვათ მეორემო სპარკი, ნახოთ რა სიზავს, აქ დაგვისვა ვიჩი, რომელიც საკაიფოა, სხვათა შორის ცუდი არ არის ნამდვილად, მითმოტეს დაბალ არენაზე იგი არის მხეცი. ნახოთ აბა ახლა მინიონები მოდიან ჩვენს კინგ ტავერსკენ, მთავარია არ ავაღებინოთ 3-ზე, სულ თუ არაფერი და ვერ მოვიგეთ, მთავარია არ ავიღოს 3-ზე და სულაც არ გამოშლეთ. ნუ ეხა ველოდებით შეისოს ჩვენი ელექსირი, ნახოთ რა იქნება შემდეგი. აქ დავსვათ ჩვენი ლავა უნდი, მეგობრებო, ეს ძალზე დავსვით, მაგრამ ყველაზე ძალიან ეს ლეგენდარი მეზიზღება, ძალიან მეზიზღება, მეგობრებო. აქ ჩვენი ლოგი დავსვათ, ეს ვიზარდი გავინადგურეს, აქ დააგდო სფელი და თავარია 3-ზე არ აგვიღოს, მეგობრებო, ცუდია, ძალიან ცუდად შემოგვიტია, თითქმის აგვიღო 3-ზე, მეგობრებო. ნუ არაუშავს, საკაიფო შედევა გამოვიდა მაინც, არაუშავს, თავარია ვიხალისეთ, მეგობრებო, ეს იყო გადაობა შედევა, ასე რომ ვთქვათ, და ალმერი შედეგს არ ველოდებოდი მე, რა თქმა უნდა, და რა საყვირველია, აი ჩვენი ორი ლავა ხომბი წინ მიიწევს და აგვიღო კი. რა თქმა უნდა, ეს იყო ჩვენი გადაობა, კიდე ერთხელ მინდა გითხრათ და რა ვიცი, სულ ეს იყო, მეგობრებო, აბა თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე მოიწონეთ ვიდეო, მაგრად. ვიდეოს ბოლოს მინდა შემოგთავაზოთ აი ეს არქი GXD პლეიერი, მას აქვს ძალიან კარგი არქი, იღებს კაი ვიდეოებს, ასე რომ გადადით მის არხზე, გააკეთეთ subscribe-ი, მისი არხის ლინკი იქნება აღწერაში, აბა თქვენიცით.